სკოლებში არსებული პრობლემების პრევენციის მიზნით არასამთავრობო ორგანიზაცია მშობლები განათლებისთვის უფასო საკონსულტაციო კოლ-ცენტრი შექმნა. სატელეფონო მომსახურების ცენტრში დაინტერესებული პირები კონსულტაციებს ისეთ საკითხებზე მიიღებენ, როგორებიცაა ბავშვზე ძალადობა, ბულინგი, სკოლის თანამშრომლების უფლება, მოვალეობები და სასწავლო პროცესთან დაკავშირებული ნებისმიერი საკითხი. ორგანიზაციაში მშობლები განათლებისთვის თვლიან, რომ მშობლებსა და სკოლის პედაგოგებს შორის კომუნიკაცია კვლავაც პრობლემურია. რომდე პრობლემად რჩება სკოლებში, სკოლის თანამშრომლებსა და მშობლებს შორის სწორი კომუნიკაცია, შედეგად ზარალდება მოსწავლე. ამისთვის ჩვენ გავაკეთეთ საკონსულტაციო კოლ-ცენტრი, სადაც მშობელი დარეკავს ტელეფონის ნომერზე 032-219-60-80 და კონკრეტულ შემთხვევას მოუყვება განათლების სპეციალისტს, რომელიც დააკვალიანებს, როგორ ჯობია, რომ ასეთ შემთხვევაში მოიქცეს. კოლ-ცენტრში შეუძლია დარეკოს მასწავლებელსაც და ნებისმიერ ადამიანს, რომელიც არის სკოლის ცხოვრებით დაინტერესებული.